დაახლო ვითამიწყე 16 წლის ასაკში ეს ყველაფერი თავიდანვე ეხმარებოდი მამაჩემს, რომელიც აღახლოთ მომშავე ავეზზე, გარდა ამისა ძალიან დიდი ხანია რაც ამ საქმეზე მუშაობთ, გამოსილება სწორედ მამაჩემის გამგებელი. დაახლოებით 16 წლის ასაკიდან უკვე ეხმარები, მაგრამ დამოუკიდებლად გადავწყვიტე მუშაობა დაახლოებით 19 წლის ასაკში, როცა პირველად შევიტანე განაცხადია წარმოე საქართველოში პროექტში. სადაც შევიძინე დანადგარები, რომლითაც შემეძლო უბრალოდ ხეების ხის დამუშავება, მათი დაფორმირება და ასე შემდეგ. რაც შეეხება სათვალეებს, დაახლოებით 1 წელი წინ გაჩნდა იდეა ამ ყველაფრის, მე და პატრიკელს ნია და ერთმანეთი გავეცანით აწარმოე საქართველოს პროექტში ტრენინგზე და ცოტა პრატას შესახებ, შესაძლებლობების შესახებ. და მაშინ გადავწყვიტე თან გავუკეთებინა, თუმცა რაღაც პერიოდის შემდეგ დაახლოებით 1 წელი გავიდა რაც მას შემდეგ რაც მოვლაპარაკეთ ამ ყველაფერზე. დღეს უკვე თანამშრომლთა საქმეში მე როც ხის ოსტატი ჩემს მიმართულებით, ჩემ მიმართულებით ვაკეთებ, პატა როგორც კომპიუტერული სპეციალისტი აკეთებს 3D მოდელირებას სათვალეების. ან ასე ვთქვათ, ესკიზებს ქმნის. ესკიზებს ქმნის პატა, შემდეგ უკვე მართავს როუტერს, ამ დაანგეს CNC-ის როუტერი, რომელიც აკეთებს ხეზე 3D მოდელირებას, ფორმებს აკეთებს, ჭას, ფორმას. და უკვე ძალიან დაახლოებით 1000 მოდელი გვაქვს ეს სათვალეების, როგორც მამაკაცის, ასევე ქალის. გარდა ამ სათვალეების უკვე მომავალში გეგმა თავ იმუშავებს ახალ მომავალს შეისაბხულისთვის. ხის მოდელების кейსებზე. ჯერჯერობით ხოლმე ეფექტის მოდელებზე გვსურს გავაკეთოთ, რადგან შედარებით გავრცელებული და მცირე მოდელები აქვს ხოლმე ეფექტს. და არ გამოვიცხავთ, რომ უკვე კატეგორიები ასე ვთქვათ, გავალფერონ და სხვებს გადავდეთ. და გარდა ხის кейსებისა და სათვალეებისა, გეგმავთ აგრეთვე ხის ქართულ საათებზე მუშაოთ. ფიქრობ საკმაოდ მოთხოვნადი იქნება ხის საათები, რადგან მაგის საათები, რადგან ჯერჯერობით ძალიან მცირე კომპანიები არის საქართველოში, რომელიც ამაზე მუშაობენ. ჩვენს საქმეს აქვს სულ შესაბამისად ჩვენი ბრენდი, ასე თქვა, ჩვენი ბურსტელში გავაკეთოთ ეს ყველაფერი. და გვინდა რომ შეიძლება ახალ ამაზე გავაკეთოთ ეს ყველაფერი. უფრო მეტი მოთხოვნადი არის დედაქალაქი, რა თქმა უნდა. მე მაქვს საკუთარი Facebook გვერდი, სადაც უმეტესად შემკვეთები არიან დედაქალაქიდან და სხვადასხვა ქალაქებიდან, დიდი ქალაქებიდან. თუმცა აღნიშნავ იმას, რომ ამ წელს, ზოგადად ამ სეზონზე საკმაოდ დიდი შეკვეთები არის ქალაქის ზუგდიდიდან, ადგილობრივებისგან. ეს უკავშირდება თუ არა ფესტივალს, რომელიც ფესტივალის წავა სეზონის ადგან ის ახლა ის პერიოდია, როცა ხის სათვალეები, მის სათვალეები ზოგადად საჭიროებას ახმოვთხოვს. ჩვენ ამ ბოლო დროს დაახლოებით 1 კვირაში მოგვწია 4 სათვალის გაკეთება. ეს საკმაოდ შემატევადი იყო, რადგან თითო სათვალის გაკეთება შეიძლება დაახლოებით 4-5 დღე. ფიან დასრულებულს პლუს ჩვენ ამ ყველაფერს ვაკეთებს შეფუთვით. ეს ისევ ხი შეფუთვით. რამასალი. ანუ кейსე სათვალის თითო რამასალისგანაც მზადდება. სათვალი იმ მასალის გაკეთება кейსით და ასე ვთქვათ, ადამიანისთვის ასამახსოვრებელი რომ იყოს. ერთ კიდევ გეგმავთ, ამიტომ გამომჩეს აუცილებლად ჩვენი საერთო ბრენდის სახელწოდების შექმნა, რომელზეც ახლაც მუშაობთ. გვინდა რომ კონდეს საკუთარი როგორც Facebook page-ი, ასევე საიტი. ახლახან ტრენინგებზე ევროპაში გავიცანე, მითხრეს ასეთი აზრი, რომ მინდა რომ პროდუქცია ევროპაში გავიდეს და მოთხოვნადი იყოს ევროპაში, აუცილებლად უნდა არსებობდეს საიტი ამისთვის, რადგან ძალიან მოსწონთ ევროპელებს, ოდესაც ამთან უკავშირდება, შეიძლება ყველაფერს ხედავენ საიტზე. საიტზე უწევთ შეკვეთან. დღეს უკვე იშვიათად ხდება თვალადი დათვალიერება, დღეს უკვე ამ საიტებით იყიდება. უნდა ავიღოთ Amazon-ზე, eBay-ზე, AliExpress-ზე. და უკვე, ანუ იმას გეკმოთ, რომ ჩვენ ბრენდის სახელი გქონდეს, საერთო სახელი და გქონდეს საკუთარი QR კოდი, რომ მოხარებული ძალიან მარტივად დახო ჩვენი გვერდი, ძალიან მარტივად დახო ჩვენი საიტი. დააბრენდირება გვინდა უკვე უკვე შევხედოთ ამ ყველაფერს როგორც კომპანია და არა უბრალოდ ჰენდმორკი. სათვალეზე შეუძლებელია გამოიყენო სუსტი სინკრონის მასალა, რადგან ძალიან პატარა ზომისაა მისი გარშემოწირულობა და მოითხოვს ძალიან მკვრივ ხეებს. შესაბამისად არის საჭირო ძვირფასი ხეები, ეს იქნება მაკაგონი, მუხა, კაკალი, იშვიათად თუნდაც დეკორაციისთვის ალბათ წაბლი და ნეკერჩხალი. ეს ხუთი ხე განსაკუთრებულად, რომელიც ყველაზე მკვრივი არის და ყველაზე ამტანი არის ამ
ამ პრობლემში. ყველაზე მნიშვნელოვანი შემთხვევა არის, ალბათ ევროპაში გავიდა ჩემი პროდუქცია. თუმცა ძალიან გამიხარდება თუ ჩემს ქალაქში უფრო მეტი მოთხოვნადი იქნება, იმიტომ რომ იმდენად სადაც ქალაქმა ნახოს, პატარა ქალაქი, ან ქალაქი ეგრე. ზუგდიდმა რომ ნახოს, რომ რაღაც საკასკადდება და არ არის ამოცილებელი გამოვიწეროთ, საიდანაც ჩამოვიტანოთ, შესაძლებელია აქაც მოვაწარმოოთ ბიზნესი. დაგიეტოვოთ საბჭოს პროექტში, ასე გავიმარჯვე და საკმაოდ ძალიან დიდი თანამდებობა იყო ჩემთვის ის გრანტი, რადგან იქ შევიძინე ერთ ყველაზე მნიშვნელოვანი დანადგა, რომელთაც ვაკეთებ ხის ფორმების ჭრას და სხვადასხვა, ანუ ის მეორე დაფინანსება იმით ამეხმარა, რომ უკვე თუ პირველით საჭირო დანადგარები შევიძინე, მეორე თვით გავაღრავფერონე, ასევე შესახები აპარატურა, ну, ზოგადად სამუშაო რომ ხარისხიან და სწრაფად ჩაიარო, საჭიროა დანადგარების ყველა მომენტში, ამიტომაც ეს ორი კრანი დამეხმარა იმაში, რომ ჩემი სამუშაო ყოფილიყო ხარისხიანი, სწრაფი და ასე ვთქვათ. ხომ არაპირებ უახლოეს მომავალში დავშილ გახსნათ მაღაზია, სადაც გაიყიდება თქვენი პროდუქცია და იმაში გვაქვს ასეთი, მაგრამ აი მარკეტინგის მხრივ ძალიან ბევრი რაღაცის გათვალისწინება გვიწევს, რადგან ეს პატარა ქალაქია, არ ვიცი დამდეგარ მოთხოვნად იქნება. პლუს პირველთა კატეგორიაზეც ვფიქრობ, ამიტომ ჩვენს ქალაქში რაღაც სხვა უფრო მოთხოვნადია, ვიდრე კრეატიული ინტერვი, ამიტომაც ჯერჯერობით ფიქრობ ხოლმე და იდეა გვაქვს. უნდა ვისაუბრო, რომ არც ისე მაღალი ფასებია, როგორც ხის სათვალე შეეფერება. სტანდარტული მოდელი, რომელიც ჩვენ გვაქვს ამ მომენტში, იწყება 150 ლარიდან. მასში განთავსებული არის გადამოშავებული მინა, რომელიც საკმაოდ მაღალი ხარისხის გამოიყენება, აგრეთვე პოლაროიდის ლინზები, რომელიც საკმაოდ არის სერდის პროდუქციის ფას. აი იმ შემთხვევაში, როდესაც მომხმარებელი შეუკეთავს მისთვის ინდივიდუალურად ზომას, რელიეფს, ფორმას, ეს თქმა უნდა ართულებს ხის სამუშაოს, რადგან ჩვენ ვაკეთებ ზოგადად შაბლონები და რამოდენიმეს ერთად, ეს ბევრად უფრო მარტივია, ვიდრე კონკრეტულად დეტალს მუშაობა, ამიტომ როცა კონკრეტული ერთი შეკვეთა გვაქვს, ის შედარებით უფრო ძვირი არის, ვიდრე სტანდარტული მოდელი. თუმცა ვფიქრობ, რომ ჩვენი პროდუქციის ღირებულება არც ისე მაღალია, როგორც სხვა ფასები, რადგან გათვლილი არის ქართულ საზოგადოებაზე.